ძალიან ხშირად ადამიანები ფიქრობენ ხოლმე, რომ როგორიღაც კონკრეტულები უნდა იყვნენ, რომ უყვარდეთ. აი, ამას რომ უყვარდე, ჭკვიანი უნდა ვიყო, იმას რომ უყვარდე, მზრუნველი და ასე შემდეგ. გასაგებია, რომ ხშირად ეს პროცესი გაუცნობიერებელია. ამ დროს ადამიანი სწავლობს სხვებზე მორგებას და მათი დევიზი ძირითადად ჟღერს ხოლმე შემდეგნაირად. მე რაღაც რიგზე ვერ მაქვს და ჩემი სიყვარული შეუძლებელია თუ გამოვჯდები ზუსტად ისეთი, როგორიც ვარ. ანუ აღმომაჩენენ ისეთს, როგორიც ვარ და იწყება რბოლა სიყვარულისთვის. თავიდან კარგი ქცევით და კარგი შეფასების დევნაში, შემდეგ მიღწევებში, წარმატებასა და კარიერულ ზრდაში, აღიარებაში, შემდეგ ძალაუფლების სურვილში და ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ იმ ფაქტის დასადასტურებლად, რომ მე ღირსი ვარ სიყვარულის. ეს არის ერთგვარი მუდმივი ბრძოლა სიყვარულისთვის, რომელიც ასე ნამდვილად არ მოიპოვება.